თავის უფლება არ არის ერთი ჯგუფის მიერ მეორესადმი მინიჭებული რაღაც უფლება. ეს არის უფლება, რომელიც ჩვენ ადამიანებს მერთისგან და ბუნებისგან გვაქვს ბოძებული. თავის უფლება არა მარტო ფიზიკური, არამედ გონებრივი თავის უფლება, მოქმედების თავის უფლება, რომელიც განკონტროლებულია ბჭყალებს, ესე ვიტყვი, მორალით, რომელსაც ახლავს უდიდეს პასუხისგებლობა, არის საწინდარი პირველ რიგში კრიტიკული აზროვნების. უბრალოდ აზროვნების თავისუფლების და თავისუფლების სიყვარული მარტო ბორკლების დამსხვრევა არ არის. თავისუფლების მოყვარულ ხალხს ასევე უნდა ქონდეს პატივისცემა სხვა თავისუფლებული მოყვარული ერისადმი. ამის იდეალური მაგალითი არის ჩვენი შეარაღებული ძალების აქტივობა თუნდაც ავღანეთის რესპუბლიკაში. ადამიანი არის ის მთავარი ფაქტორი, რაც არა მარტო შეარაღებულ ძალებში, არამედ ალბათ ყველა ორგანიზაციაში არის გადამწყვეტი. მთელი ჩემი სამსახურის მთელი აზრი ქვეყნის თავისუფლებიდან დაწყებული არის თავისუფლების უფლება კონდეს ყველა მოქალაქეს ჩვენ ქვეყანაში. თითოეული ჩვენი დაღუპული გმირი, რომელიმაც თავი შეწირა ზუსტად ჩვენ თავისუფლებას, ჩვენ გვააკისრებს ვალდებულებას, რომ ვიფიქროთ ამაზე. ნებისმიერი ადამიანი, რომელიმაც შეწირა თავის თავი საქართველოს დამოუკიდებლობას, ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას, ზოგადად სოფლიო თავისუფლებას, ჩვენ გვააკისრებს ვალდებულებას, რომ ჩვენ გავაგზავნოთ ეს საქმე. ადამიანი არის გაჩენილი იმისათვის, რომ მას ეკუთვნოდეს თავისი თავი. და ის იყოს არჩევანში, მოქმედებაში და აზროვნებაში თავისუფალი.